მეგობრებო, ემზარ ჯალიაშვილი იღებს ეხლა საქართველოს უსაყვარლეს ადგილ. ვისაც საქართველო არ უყვარს, იმი დედა ევირმაშა ეცე, აბა გაიხედეთ. კოდარი რო დაასვენო გაცოცხლდება. მე ამის დედა მოვტყან. შეხედეთ რა არის, შეხედეთ. სიცოცხლე, სიცოცხლე. ეგე ინგავ მოგიტყან დედის მუტელი, იგე? Какой я плохой, блядь, ეგე ჩალპი აფრიკაში და შეგემუტლოი. ეგ მუტელი მოგიტყან დედის მუტელი. აი ეგ უნდა მე მეყვანა და უნდა მეტყანა შენი თავი, შენი დედასაც შევეცი. თან გამაიბანდი ეგ. აგე ნავში მოგტყნამდი, აი ეგ აი გამაკიარი. აი ეგრე ფეხ წაკრამდი ინგავ გამოქანდებოდა და პირდაპირ ტრაკით წემე მეგებოდი ზედა. ცუდია, ჰაერი კიდე მაგარია. არა კარგა ესო. მადა მეგემატებოდა და ყლე არ მოგაკლდებოდა და რავი ჭამას შენი დედასაც შევეცი. გაეცი მოგიტყან კარგი სტრაკი. აიდე.